ხედავ, გამითენდა ლამაზი დილა. მინდა მოგეფერო ალერსით გითხრა, შენს გარდა არ დამრჩა აღარსად ბინა. შენს მკლავზე უმწეო ბალხს გავდე მინდა, შენს მკერდში კნუტივით კრუტუნი მინდა. სიზმრები, სიზმრებიც ლამაზი მინდა, შენ გეკუთნოდე სრულიად მინდა. ხედავ, გამითენდა ლამაზი დილა. მე შენზე ვფიქრობ, მე შენთან მინდა. ეს გახლავთ გადაცემა მეგობრობის დღიურები, მე კი მისი წამყვანი ნინო ადამაშვილი ვარ. გამარჯობათ. უი, ნახეთ, რეჟისორი შოთა კალანდაძე. გამარჯობა შოთა, როგორ ხარ? ჩემო საყვარელო. და შობი, როგორ ხარ? შე რა შობი აქ? რა ვიცი, ხლა გამოვისე ირნე ჰაერზე და მე ახლოს ცხოვრობ აქ და დაჯექი ნინო. ხო არ გავიარო ცოტა. ორი სიტყვა აქ თქვა და მე გავიარე. აქ ახლოს ცხოვრობ და მიყვარს ეს პარკი, იმიტომ რომ ფაქტიურად აქ დაიწყო ჩემი ფილმების გადაღება. რაღაცა მოწყენილი მეჩვენები. ხო, ლიკა ქავჟარაძეზე ვფიქრობდი, აქ ხშირად დავდიოდით, რომ გამხთარიყავით. მოგვეშორებია ზედმეტი კილოგრამები, მე ზევით ავდიოდით კუსტპაზე, ფეხით ვერასოდეს ვერ ქაჩავდით. აი, იტყოდა ლიკა, ხვალ ჩვენ მივდივართ კუსტპაზე ფეხით. კი ლიკა, მოდიოდა ლიკა რასაკვირველია, მე ყოველთვის მეძინა, ჩემთან გამოდიოდა საუზმე, დედა ჩემი იმდენს აჭმევდა, რომ უკვე ერთი ორჯერ უკვე აღარც წავედით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჭამა. ხო და ავდიოდით ნახევარგზას, მერე ხან ბატონ გივისიხარულიძე აგვიყვანდა, რომ გამოივლიდა, ან ნუ ბოლომდე ვერასოდეს ვერ ავდიოდით, გვეზარებოდა. შოთა, რატომ ეროტიკა და არა პორნოგრაფია? იცი რა შესაქმე, ეროტიკა საერთოდ არ მინდოდა მე, უბრალოდ იყო საჭირო პირველ ფილმში ესეთი სცენა, რომ ლამაზი გოგო მოხუცი ქალი იხსენებს თავის მშვენიერებას და ეს მინდოდა გადამეღო ჩემებურად, გესმის, როგორც ფრესკები. და მე რადგან მხატვარი ვარ, მე ისე რა არის, კადრი არ მოგწონს? აა, არაფერი, თქვენ გა. ხო, ხო და მინდოდა რაღაცა როგორც ფრესკები გადაგვეღო. და ღმერთმა გამოგიგზავნა, მე ისეთი ლამაზი შიშველი გოგო ქართულ იმაში არ მინახავს. არც და აღმოჩნდა. ანუ მაინც ეროტიკა და არა პორნოგრაფია. აღმოჩნდა, რომ პირველად გადავიღეთ სუშიშველი ქალი ქართულ კინოში, გესმის, ეს იყო პირველი. ეს ანა იაკუშევა, ესეთი ულამაზესი ფეხები და მკერდი, ნუ ფეხები შეიძლება ნათია მაკაცარიაზე მინახია ესეთი და მკერდი არავისე. ხო და ეს არის ფრესკები და აღმოჩნდა, რომ ეს არის ეროტიკა. მე არც ფიქრობდი, რომ ეს ეროტიკაა, გესმის? რაღაცნაირად ესე გამოვიდა. ნახატები ისე, აი შიშველი ქალი კაცი დავხატოთ, რა არის ამაში, ეროტიკაა? არც ფიქრობ, რომ ვასრულებ ჩემ საქმეს, ხო? და აღმოჩნდა, რომ ეროტიკაა და მე უამრავი რაღაც, იცი რა, ცხოვრება შედგება ტრაგედია, კომედია, უამრავი რაღაცაა, ხო? მიყურე თვალებში, ხო გითხარ? და ერთ-ერთი არის ეროტიკა და რატო არ უნდა იყოს ეროტიკა ნაჩვენები? ოღონდ ეს არ არის. ყურდაც ქვეტილი გისმენ. ხო, მაგრამ მე ხომ უნდა ვხედავდე შე რომ ისმენ. მარტო შენ ტვინში რა ხდება, ეს ხომ უნდა დავინახო კიდევაც. ხო და ისა, ესე გამოვიდა რომ ეროტიკაც, მაგრამ მარტო ეროტიკა არ არის. გასაგებია. შოთა. არ არის გასაგებია, თორე ესე არ მიტყოდი. შოთა, აი რას ფიქრობ, მაგალითად მე თუ შემომთავაზებდი რამეს და თუ გადამიღებდი? იცი რა, ყველა ეხლა მე ძალიან ხშირად აი ყავს პროვინციელი ბიჭები, ძალიან ბევრი და მაკრიტიკებენ, როგორ ბედავ
ჩემი წრის ხალხი რო არიღებ, იმიტომ რომ მათში არის ის ენერგეტიკა, რომელიც ამ როლს ჭირდება, გესმის? და როგორ უნდა ავიყვანო ხა ვაკელი მსახიობი ან ქალაქელი მსახიობი, იგივე რამაზნოზაძე ხო ცოტა პროვინციული ტიპაჟია, არა, მაგრამ იმაში ის ენერგეტიკა და ის სიძლიერე იყო, რაც ჭირდება, რაც ვერც ერთი ახალგაზრდა მსახიობი ვერ გააკეთებს. მისგან ისეთი ძლიერი ენერგია მოდის, როდესაც ის შიშველია კაცში, რომელიც ისა კარუზოს მუსიკა შეერწყა. აბა მიდი დაადე რომელიმე ჩვენ თანამედროვე მსახიობს, ეხა რო იღებენ ქალაქელს, კარუზოს მუსიკა. ცალკე იქნება კარუზოს მუსიკა და ცალკე იქნება ამ ბიჭის ენერგეტიკა და მე მჭირდებოდა ძლიერი ენერგეტიკა და ვერც ერთ მსახიობში ვერ ხედავდი ამ ხელა ენერგეტიკას და ღმერთმა გამომიგზავნა ეკლესიაში შევხვდი ხოთაშორის რამაზნოზაძეს. ხედავ რაღაცა რომაულ ქანდაკებას, მე თქვი ხო არ მეჩვენება რა. თუ შენი როლი მოვა რამე ესეთი 10 შვილი ეს დედა რა. რა შვილიანი დედა ხო? ნუ ყოველას გადაღება შეიძლება გააჩნია როგორ. ა შეიძლება რომ მე ვითამაშე როგორ ჯიშიანი ქალი და როგორ 7-8 ისე ხო ხარ ხოადვილად აჩენ ბავშვებს. კი როგორ არა, ორი შვილი მყავს ბიოლოგიურად. ვაფშე არაფერი ვიცი რომ ისე ჯამთელი ქალი ხარ. კი ჯამთელი ქალად ვიცდებ, მაგრამ ამ ბოლო დროს ცოტა წნევები შემომეჩვია. გაჩერდი, გაჩერდი. დღეს ახლა რა უნატინი არ დამილებია და ცოტა რატრატი გამიდის. არა, ეს ახლა იგონებ. დედა რა წვიმა წამო, რო გამოვედი ვაფშე იყო ძალიან საერთოდ წვიმა არისო და ეხლა ხო ხედავ რა. მაგრამ საინტერესოა ეს წვიმიანი ამინდიც უხდება ვაკის პარკს. შოთა, ჩოთიკო, რისგან შედგება ქალი? იცი რაშია საქმე? ვაფშე ქალი და კაცი უნდა იყოს ბუნებრივი. 95% თამაშობს. ძალიან ძნელია იყოს შენ რაც ხარ. ეს მარტო გენიოსებს შეუძლიათ, ან ან გიჟებს, ან მომისმინე, ან აი რანგზე რო შევა ადამიანი, გესმის? იმიტომ რომ ყოველას გონია რომ თუ ესე არ მოიქცევა, შეიძლება სამსახური დაკარგონ, თუ ესე არ მოიქცევა, შეიძლება ის დაკარგონ, ეს დაკარგონ, ხო? ხო და აქედან გამომდინარე ყოველს უნდა ლავირება და რაღაცა და აი შენ რო იყო მაშინ შენ გაქვს შანსი მიაღწიო უდიდეს რაღაცებს. გასაგებია. შოთო, სიზმრებსაც ეროტიულს ხედავ ხოლმე? ესეთი გასაგები თუ არის, ესეთი გაკვრით არ უნდა მიწა გასაგები. რა ვიცი, აბა როგორ? აი როგორ მძიმეთ ეხა. უი მართლა, რა ვი? უი, ცოტა ფატალურად ხო? არა, არა, რატო ფატალურად? მინდა რომ იყოს ისეთი როგორიც მე მინდა და ნუ ეხა ჩემი ამხანაგები დამცინიან, შენ ცოტა მართლა გაგიჟებულ ხარ. მე თანხმები მე. ხო, მე? არაფერ. შოთო, ჩოთიკო, შენი ნება რო იყოს აი ორგაზმს რა დრო რა დრომდე გაიხანგრა? ოფ ოფ ოფ, გენიალური ორგაზმი ეს იქნებოდ. მაგრამ რა შეა იცი საქმე? ნუ ეს ცნობილი გამონათქვა ნაპოლეონმა რო თქვა რომ ორგაზმი გამიხანგძლივე და საერთოდ დავთმო ყველაფერს. მაგრამ რა შეა იცი საქმე? აი სიამოვნებას რო აი ესეთ განიცდი, მე ნადპლაციძა ეტა ქართულად როგორ არის? უნდა გადაიხადო. ხო, ხო, და ესე არ არის რა, როგორც ბუნებამ შექმნა, ესე იგი ესეა საჭირო. ნიცე ზოლოტა შტობლისტი. ეს თავისთავად, მაგრამ ესე იგი ესეა საჭირო, გესმის? იმიტომ რომ მეტის მიღება არ არის საჭირო. ცოტ-ცოტა უფრო იმიტომ არის. შენი ნება რო იყოს ორგაზმს არ გაიხანგძლივებდი? აი იცი რა არის, ტვინით არა უკვე, რო ვიცი არა. რატომ? იმიტომ რომ ისე არაჩვეულებრივია და გავიხანგრძლივებდი, მაგრამ რაც მოყვება ამას, მე აქედან გამომდინარე არა. თეთანხმები ჩემო კარგო ადამიანო. ხო. კი. მადლობ. შემდეგი შეკითხვა თუ შეიძლება. ნინო, მე მგონი ეს გიჟური ინტერვიუ და საქართველოს ტელესივრცეში ესეთი ინტერვიუ არ მახსოვს, რომ გახსენდება შენ? მე არა, წვიმაში რომ ხო და ხო ხედავ, აი ბუნებამაც შეგვიწყო ხელი, რომ
ჩვეულებრივად კი არ გვევლო, არამედ მეც წამოყევი ამაზე, რომ აი ეს წვიმის დროს ჩაგვეწერა გავიგრილად გვერდები. შოთიკო, როგორ ფიქრობ, რამდენი უნდა იყოს აი კარგი, აი თქვათ რეჟისორის სიმაღლე საშუალოდ რამდენი უნდა იყოს კარგი რეჟისორი? Ну, რა ვიცი ხა, ჩემ ანუ მე რო არა ვარ მაღალი, იმიტომ თუ არა, ზოგადად რას ფიქრობ, რამდენი? Ну, მეტრ 74, მაგრამ ლიკა ქავჟარაძე იყო მეტრ 76, მაგრამ რა ვიცი, რო დავდიოდით ერთად, ეხა მე ესეთი პუტკუნაკი არ ვიყავი და სქელისუ. შოთიკო, როგორ ფიქრობ, სიყვარული უფრო ადრე გაჩნდა თუ სექსი? ორივე ერთად. ერთდროულად? კი. შოთიკო, შენთვის შენი ფილმები უფრო მნიშვნელოვანი არის თუ ის, თუ შინაგანად რა ხარ? ჩემი ფილმები ფაქტიურად გამოხატავს შინაგანად რა ვარ. ანუ შენი შემოქმედება გამოხატავს შენ შინაგან მეს? ხო, ნუ მე ხო ფილმს უყურებ როგორც პოეზიას და არა როგორც რაღაცა. ვიღებენ ახლა ფილმებს, იცი, ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს, არ მინდა ბატონო გადაიღეთ თქვენ. რიხტერი რას ამბობდა, იცი? აი, კარგი როიალი მომიტანეთო, სხვა პიანისტები ამბობენ. მეო უბრალო პიანინოზე ჩემილია კონცერტი დაუკრა. მე უნდა ისა მოვეწ რუსულად, ქართულად როგორ არის დაიცა ეს სიტყვა? მე უნდა ამ უბრალო პიანინოს ეშხს მოვესადაგო, გესმის? ეს არის უსტატობა, თორე შენ რო კარგი კამერა ქონდეს, კოდაკი ქონდეს, ის ქონდა, კარგი ოპერატორი ქონდეს და მაინცერი და ვერაფერს. მაგია, მე კი არ მე ჯერსაც არაფერი არ გამკეთები, ყველაფერი ღმერთმა გამაკეთებინა. მაგია სიგიჟე რო ორი მერტმა გაგაკეთებინა ის რო ეროტიკული ფილმი გადაიღო მაგალითად? ეროტიკული ფილმია ისა? არა, მაგალითად ვამბობ. შეხედე ქართულ ფილმებში ვინი მარჯობს ღმერთის წყალობით და აპირებს 7-ჯერ მეტჯერ გამოიმარჯოს. მედუზა გორგონა არ ამგონია ვიღაცას დაავიწყდეს ღმერთმა რო გადაგვაღებინა ეს ფილმი. შოთიკო, ეგეთი რაღაც უნდა გეთქვა, თან უფასო, მუქთა, საერთოდ მუქთა კუბოში ყველა ჩაწვება ჩემო კარგო. არა, არა, ჩემო კარგო, მაგაში არ არის. მუგოდ რას ქვია, რატო უყურებ? წახვალ და სხვა ქართულ ფილმს უყურებ. ხო და მადლობა მინდა, მე ყველას უთხრა. ისეთ მსახიობებს, ვისთან არ მიმუშავია, ზოგი გარდაცვლილია, ზოგი ისა, ყველას მადლობა. უფასოთ რომ წამოვიდნენ. ფაქტიურად შევქმენით პატარა ღმერთის წყალობით, შევქმენით პატარა ისტორია ქართულ კინოში. ბევრს არ მოწონს და არც უნდა მოწონ. მე ვინ ვარ, არავინ. იმ ბარათაშვილს ამბობდნენ, ეს უნიჭო ვინ გააჩინაო, ეს იდიოტი რეებს წევს. მე ვინა ვარ, არავინ. საერთოდ ახლის მიღება არის ყოველთვის ძნელი. ეგ ეგრეა საერთოდ. ხო და ეხა როგორ გინდა? შოთა, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ვიცი შენი დროის გრაფიკი, ისიც ვიცი, რომ გაციებულიყავი, ავათიყავი და მე რო გთხოვი ჩემს გამო და პოზიტივის გამო, მაინც მოხვედი და უარი არ გითხარი ინტერვიუზე და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი პატივი და ძალიან დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. ეხა მე და შოთას ცოტა ინტერვიუს ჩაწერა გაგვიგრძელა. მე ცოტა გადავიღალე და ეხლა წავედი, მე უნდა მოვწიო. თქვენ კიდე გუგული მაღრაძეს ებარებოდეთ. აბა წავედით, ჩემო კარგო ადამიანო.